კულტურულ სახელოვნებო საგანმანათლებლო დაწესებულებათა გაერთიანებასა და კადეტთა სამხედრო ლიცეუმ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. წლის განმავლობაში სხვადასხვა კონდიციებში ღებულობენ კადეტთა ლიცეუმის მოსწავლეები, მონაწილეობას ასევე ჩვენს რამოდენიმეჯერ წელიწადში მათ მიერ ჩატარებულ კულტურულ ღონისძიებებს ვესწრებით, ამიტომ მიზანშეწონილად იქნა მიჩნეული, რომ გაფორმებულიყო ეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი და კიდევ უფრო მეტად იყოს ეს ლიცეუმი ჩართული ქალაქის კულტურულ ცხოვრებაში. Ну, მე აღარ ვისაუბრებ თუ რამდენად მნიშვნელოვანი აქვს გასული ლიცეუმის არსებობა ქვეყანაშიდან განსაკუთრებით ქუთაისში. მე მინდა მივულოცო მათ რამდენი შობა ახალი წელი და მინდა ვთქვა, რომ სხვადასხვა დაწესებულებაში ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვასწროთ და ყველასთან მივიდეთ, ყველას მივულოცოთ. დამდეგი შობა ახალი წელი კადეტებს კონცერტით მიულოცეს, რომელშიც კულტურულ სახელოვნებო საგანმანათლებლო დაწესებულებათა გაერთიანების ფილიალები მონაწილეობდნენ. ეს ჩვენ აქ ჩამოვიტანეთ 11 საკონცერტო ნომერი. ეს საკონცერტო ნომრები არის მომზადებული ჩვენი ფილიალების მიერ. ეს არის საუკეთესო წლის საუკეთესო საკონცერტო ნომრები და ვფიქრობთ და დავწმუნდით კიდეც, რომ ძალიან კმაყოფილები დარჩნენ კადეტები, თაობა, რომელზედაც არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მშვიდობის დაცვა. ამავდროულად დღეს გააფორმდა ურთიერთთანამშრომლობის, კულტურული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი კულტურულ სახელოვნებო საგანმანათლებლო დაწესებულებასა და კადეტთა სასწავლებელთან. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც კულტურულ აქტივობებს ისახავს, მიზნად კადეტთა სამხედრო ლიცეუმისათვის მისაღებია. კადეტთა სამხედრო ლიცეუმს ეწვია ქალაქის მერი და მერიის წარმომადგენლები და მიულოცეს კადეტებს დამდეგი შობა ახალი წელი. ამავდროულად გაფორმდა ჩვენსა და მერიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რაც უფრო მომავალში გააქმავებს და განამტკიცებს იმ თანამშრომლობას, იმ ურთიერთობას, იმ გაუქმებას, რაც საკეთილდღეოდ იქნება მომავალში ჩვენი ლიცეუმის, ჩვენი კადეტებისთვის და ჩვენი მომავალი სამშობლოს დამცველებისთვის. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ქალაქ ქუთაისის მერიას, რომელმაც მოგვილოცა კადეტებს ახალი წელი და შეგვახსენა ჩვენი ვალდებულების შესახებ, რომელიც ჩვენი სამშობლოს მიმართ გვაკისრია ჩვენ და ჩვენ ჩვენი სწორ მინდა მიულოცოთ როგორც ქუთაის, ასევე მთელ საქართველოს დამდეგი ახალი წელი. დღესვე კადეტთა სამხედრო ლიცეუმის ბიბლიოთეკას საჩუქრად გადაეცა მერიის კულტურის სამსახურის მიერ დაფინანსებული წიგნების 2015 წლის საუკეთესო გამოცემები.